უძველესი მესოპოტამიის მშრალი ველის შუაგულში იყო ერთი პატარა დასახლება, რომელიც ნელ-ნელა ძალაუფლების, რელიგიის, კანონებისა და ვაჭრობის ცენტრად იქცა. ეს ქალაქი იყო ბაბილონი, რომელიც მდებარეობდა ეუფრატის მდინარესთან ახლოს, დღევანდელი ერატის ტერიტორიაზე. ბაბილონი თავიდანვე არ ყოფილა დიდი და დიადი ქალაქი. მანამ სანამ ბაბილონი ცნობილდებოდა თავისი დიდი ტაძრებით, მაღალი კედლებითა და ძლევამოსილი მეფეებით, ის უბრალოდ პატარა ქალაქი იყო, გაშემორტკმული უფრო ძველი და გავლენიანი ქალაქებით. ბაბილონის ტერიტორიაზე უკვე არსებობდა დასახლება, წვეტერეწმეთ მე-4 ათასწლეულის ბოლოს. თუმცა მისი პირველი ეტაპის შესახებ ძალიან ცოტა რამ არის ცნობილი. ბაბილონის სახელიწერილობით წყაროებში მხოლოდ მაშინ გამოჩნდა, როდესაც აკადის იმპერია დასუსტა. ეს იყო დიდი სამეფო, რომელიც დაარსა სარგონ დიდმა. ქალაქის სახელი მომდინარეობს აქადური ბაბ ილიმიდან, რაც ჩვეულებრივ ითარგმნება როგორც ღმერთის კარიბჭე. ციგნობრები ასევე იყენებდნენ სუმერულ ეკვივალენტურ სახელს კადინგირა. დროთა განმავლობაში ქალაქს ბაბილონი ეწოდა ბერძნულ ენაზე. იმ დროს ბაბილონი მნიშვნელოვანი ცენტრი არ იყო. ეს იყო მხოლოდ პატარა ქალაქი, უფრო დიდი სამეფოების დაქვემდებარებაში. როდესაც აკადის იმპერია დაეცა, მერე ეს ტერიტორია გადავიდა ურის მესამე დინასტიის ხელში, რომელიც მართავდა სამხრეთ მესოპოტამიის დიდ ნაწილს. ურის მეფეების დროს ბაბილონი გამოიყენებოდა როგორც პროვინციული ცენტრი. აქ იყვნენ მოხელეები, რომლებიც მართავდნენ გადასახადებს, მიწას, მუშებსა და წარმოებას. ამის გამო ქალაქი ნელ-ნელა ეჩვეოდა ორგანიზებულ მმართველობას, რაც მომავალში მის გაძლიერებას შეუწყობდა ხელს. ბაბილონის მდებარეობამაც დიდი როლი ითამაშა. ქალაქი მდებარეობდა ეფრატის მახლობლად და დაკავშირებული იყო მრავალ სარწყავ არხთან. ეს არხები წყალს მიაწოდებდნენ მინდვრებს და ასევე წარმოადგენდნენ ნავების პროდუქციისა და ადამიანების გადაადგილების გზებს. ბაბილონი ასევე ახლოს იყო იმ მარშრუტებთან, რომლებიც სამხრეთ მესოპოტამიას ჩრდილოეთის რეგიონებთან აკავშირებდა. ამის გამო ქალაქში ადვილად აღწევდა მარცვლეული, პირუტყვი, ხე, ლითონი, ქსოვილი და სხვა პროდუქტები, რომლებსაც ვაჭრები ცვლიდნენ. თუმცა ბაბილონი ჯერ კიდევ ჩამორჩებოდა უფრო ცნობილ ქალაქებს, როგორიცაა ური, ურუკი, ნიპური, ისინი და ლარსა. ამ ქალაქებს უკვე ჰქონდათ ძველი ტაძრები, ვრცელი მიწები და ხანგრძლივი მმართველობის ტრადიცია. სიტუაცია შეიცვალა მაშინ, როდესაც ურის მესამე დინასტია დაეცა წვედოწეტები 20 პირველი საუკუნის ბოლოს. სამეფო დასუსტა შიდა არეულობის, საკვების პრობლემების, ამორეველთა შემოსევებისა და ელამის მხრიდან აღმოსავლეთიდან თავდასხმების გამო. ძველი წელთაღრიცხვის 2004 წელს ელამის ჯარმა ურის ქალაქს შეუტია. ძველი ძალაუფლების ცენტრი დაეცა და მესოპოტამია მრავალ პატარა სამეფოდ დაიკო. კონტროლისთვის იბრძოდნენ ისინი და ლარსა სამხრეთში, ეშნუნა აღმოსავლეთში, მარი ეფრატის შუა ნაწილში და ასურეთი ჩრდილოეთში. ამ სამეფოებს შორის ბრძოლა მიმდინარეობდა ნოყიერი მიწების, არხების მარშრუტების, ვაჭრობისა და მნიშვნელოვანი ქალაქების დასაუფლებლად. ამ არეულობის ფონზე ბაბილონს მიეცა დამოუკიდებლობის შესაძლებლობა. ძველი წელთაღრიცხვის 1884 წელს. ამორელი მართველი სუმუ აბუმი ჩვეულებრივ ითვლება ბაბილონის პირველი დინასტიის დამფუძნებლად. ამორელები იყვნენ სემიტური ენაზე მოსაუბრე ჯგუფები, რომლებიც დიდი ხნის განმავლობაში გადაადგილდებოდნენ და სახლდებოდნენ მესოპოტამიის სხვადასხვა ნაწილში. სუმუ აბუმის დროს ბაბილონის ტერიტორია ჯერ კიდევ არ იყო ფართო. მეზობელი სამეფოები მაინც უფრო ძლიერები იყვნენ. თუმცა ქალაქმა შეძლო საკუთარი მმართველობის შენარჩუნება და მომდევნო მეფეებმა ნელ-ნელა გააფართოვეს მისი კონტროლი მიმდებარე ქალაქებსა და სახნავ მიწებზე. ყველაზე დიდი ცვლილება მოხდა ძველი წელთაღრიცხვის 1782 წელს, როდესაც ჰამურაბი გახდა მეფე. ჰამურაბი იყო ბაბილონის პირველი დინასტიის მე-6 მმართველი. როდესაც ის ტახტზე ავიდა, მისი სამეფო ჯერ კიდევ იმპერია არ იყო. ბაბილონი იყო მხოლოდ ერთ-ერთი მრავალი სახელმწიფოდან, რომელსაც ამორეველთა დინასტიები მართავდნენ. ლარსა აკონტროლებდა სამხრეთ მესოპოტამიის დიდ ნაწილს. ეშნუნა აღმოსავლეთში ძლიერი იყო, ხოლო მარი ეუფრატის მნიშვნელოვანი სავაჭრო ცენტრი გახდათ. ჩრდილოეთით კი ასურეთს საკუთარი ძალა და ინტერესები ჰქონდა. მისი მმართველობის პირველ პერიოდში ჰამურაბი არ დაუწყია მასშტაბური დაპყრობები. მან ჯერ თავისი სამეფოს გამტკიცება არჩია, ჰამურაბიმ ააშენა და მოაწყო არხები, რომლებიც მინდვრებს წყალს აწვდიდა. არხები მნიშვნელოვანია, რადგან სამხრეთ მესოპოტამიაში წვიმა იშვიათია. როდესაც არხები დინასტიამ დააზიანა ან უყურადღებოდ დატოვა, შეიძლება ნათესები გამოშრეს, ან მთელი მეურნეობა დაითბოროს. ჰამურაბიმ ასევე მოაწყო გადასახადების შეგროვება, პროვინციების მართვა, კედლების შენარჩუნება და სავაჭრო მარშრუტების დაცვა. ამ გზით ბაბილონს საკმარისი საკვები, სიმდიდრე და ხალხი ჰქონდა. და ჯარი უფრო დიდი კამპანიებისთვის. მან მხოლოდ ომი არ გამოიყენა. ჰამურაბი ასევე თახდებოდა სხვა მეფეებთან, როცა ეს მისთვის მომგებიანი იყო, მაგრამ ალიანსები იცვლებოდა. ეს დამოკიდებული იყო მდგომარეობაზე.
ყოფილი მოკავშირე შეიძლება მტრად იქცეს, როცა ძალთა ბალანსი იცვლება. მისი მმართველობის ბოლოს ჰამურაბიმ ერთმანეთის მიყოლებით იმოქმედა ბაბილონის მეტოქეების წინააღმდეგ. პირველ რიგში მან დაამარცხა ლარსა 1773 წელს. ჩვენს ერამდე. ამის შედეგად ბაბილონის ქვეშ მოექცა მნიშვნელოვანი ქალაქები და ვრცელი მინდვრები სამხრეთ მესოპოტამიაში. მათ შორის იყო უსა და ურუქის მიმდებარე ტერიტორიები. ამის შემდეგ ჰამურაბი დაუპირისპირდა ეშნუნას და სხვა ძალებს აღმოსავლეთსა და ჩრდილოეთში. მას ასევე ჰქონდა ბრძოლა მარის წინააღმდეგ, ქალაქთან, რომელიც ადრე მისი მოკავშირე იყო. ჰამურაბიმ დაიპყრო მარი და მოგვიანებით გაანადგურა მისი დიდი ნაწილი. მარის დაცემის შემდეგ ბაბილონმა აიღო კონტროლი მნიშვნელოვან მარშრუტზე, რომელიც ეუფრატის გასწვრივ გადიოდა სირიისა და ახლო აღმოსავლეთის სხვა ნაწილებისკენ. სულ რამდენიმე წელიწადში ჰამურაბიმ ბაბილონი მეორე ხარისხოვანი სამეფოდან გადააქცია ყველაზე ძლიერ სახელმწიფოდ მესოპოტამიის დიდ ნაწილში. მისი გავლენა ვრცელდებოდა სპარსეთის ყურის მახლობლად მდებარე მიწებიდან ევფრატის შუა ნაწილამდე. ჰამურაბი უშუალოდ არ მართავდა თითოეულ ქალაქს ყოველდღიურად. ის იყენებდა უბერნატორებს, მოსამართლეებს, მოხელეებს, მწერლებს და ადგილობრივ ლიდერებს. მოხელეები აგზავნიდნენ ანგარიშებს, გადასახადებზე, მოსავალზე, არხებზე, სასამართლო საქმეებზე და მუშების მდგომარეობაზე. მწიგნობრები მნიშვნელოვანი იყვნენ, რადგან ისინი ამზადებდნენ ჩანაწერებს თიხის ტაბულებზე. ისინი აღრიცხავდნენ კონტრაქტებს, ვალებს, ქორწინებას, მემკვიდრეობას, მიწის გაყიდვობას, ხადას ხელფასებს, გადასახადებს და მეფის ბრძანებებს. სამეფოს გაძლიერებასთან ერთად გაიზარდა ბაბილონის მფარველი ღმერთის მარდუკის მნიშვნელობაც. მესოპოტამიის თითოეულ დიდ ქალაქს ჰყავდა მთავარი ღმერთი, რომელსაც თავისი მფარველად მიიჩნევდნენ. ბაბილონის გაძლიერების პარალელურად მარდუკის სტატუსიც იზრდებოდა რეგიონის რელიგიაში. მარდუკი ჯერ კიდევ არ იყო უმაღლესი ღმერთი ყველა ტრადიციაში. თუმცა ბაბილონის წარმატებამ მის კულტს უფრო ფართო გავლენა მიანიჭა. შემდგომ პერიოდში მარდუკს აღიარებენ როგორც ბაბილონური რელიგიის მთავარ ღმერთად. მეფეებიც იყენებდნენ რელიგიას თავიანთი მმართველობის უფლების ასახსნელად. ჰამურაბი წარმოდგენილია როგორც მმართველი, რომელიც ღმერთებმა აირჩიეს წესრიგის შესანარჩუნებლად, სამეფოს დასაცავად და სამართლიანობის უზრუნველსაყოფად. ჰამურაბი ყველაზე ცნობილია კანონების კრებულით, რომელიც ამოტვიფრულია დიდ ქვის მონუმენტზე. ეს არ არის ისტორიის პირველი კანონი, რადგან მესოპოტამიიდან უფრო ძველი კანონების კრებულებიც არსებობს. თუმცა ეს ერთ-ერთი ყველაზე გრძელი და სრულყოფილი უძველესი სამართლებრივი ტექსტია, რომელიც შემორჩა. კანონების სფერო მოიცავს ბალს, მიწას, ვაჭრობას, ოჯახს, ქორწინებას, შრომას, ხელფას, ზიანს, ქურდობას და სხვა დავებს. კანონები ასევე აჩვენებს, რომ ყველა ადამიანს თანაბრად არ ეპყრობოდნენ. კანონებში ხშირად ჩნდება სამი სამართლებრივი სტატუსი: ავილუმი, მუსკენუმი და ვარდუმი. ავილუმი არის თავისუფალი ადამიანი, რომელსაც სრული სამართლებრივი სტატუსი აქვს. აქ შეიძლება შევიდნენ მიწის მფლობელები, მოხელეები, მდიდარი ვაჭრები, ჯარისკაცები და სხვა აღიარებული საზოგადოების წევრები. მუსკენუმიც თავისუფალი ადამიანია, მაგრამ მისი სტატუსი და დაცვა კანონით განსხვავებულია. ყოველთვის ნათელი არ არის თითოეული მუსკენუმის ზუსტი მდგომარეობა, მაგრამ ისინი ხშირად ასოცირდებიან ადამიანებთან, რომლებიც სასახლეზე არიან დამოკიდებული, ან მუშაობენ მეფის მიერ კონტროლირებად მიწაზე. ვარდუმი ეწოდება მამაკაც მონას. ხოლო ამ ამპუმი ჩვეულებრივი სახელწოდებაა ქალი მონისთვის. ადამიანი შეიძლება მონად იქცეს ომში ტყვედ ჩავარდნის შედეგად. ვალის გამო, მონათა ოჯახში დაბადებისას ან სხვა მდგომარეობის შედეგად, რომელსაც კანონი აღიარებს, მონებს საკუთრებად მიიჩნევდნენ და მათი გაყიდვა ან სხვა პატრონზე გადაცემა შეიძლებოდა. თუმცა მათი მდგომარეობა უფრო რთული იყო, ვიდრე უბრალოდ იმის თქმა, რომ მათ არ ჰქონდათ არანაირი უფლება. ზოგი მონა ქორწინდებოდა, ბიზნესს აწარმოებდა, აგროვებდნენ ფულს და ყიდულობდნენ საკუთარ თავისუფლებას. არსებობდა კანონებიც გაქცევაზე, გათავისუფლებაზე და მონების შვილებზე. თუმცა მათი სტატუსი მაინც ძალიან დაბალი რჩებოდა. თუ მონას ავნებდნენ, ხშირად კომპენსაცია ან სასჯელი დამოკიდებული იყო იმაზე, რა ზიანი ან დანაკარგი მიადგებოდა მის პატრონს. სასჯელი ყველა ადამიანისთვის ერთნაირი არ იყო. სასჯელი შეიძლება შეიცვალოს მსხვერპლისა და დამნაშავის სტატუსის მიხედვით. უფრო მაღალია კომპენსაცია თუ ზიანი მიადგა მაღალი სტატუსის მქონე ადამიანს, ხოლო ნაკლებია თანხა თუ მსხვერპლი მონაა. აქ ჩანს, რომ ჰამურაბის კანონები არ ეფუძნებოდა თანამედროვე იდეას, რომ ყველა კანონის წინაშე თანასწორია. ამ კანონების მიზანი იყო წესრიგის შენარჩუნება საზოგადოებაში, რომელიც აშკარად იყოფოდა სიმდიდრის, პროფესიის, სქესისა და სტატუსის მიხედვით.
ოჯახიც მნიშვნელოვანი იყო ბაბილონელთა ცხოვრებაში. ჩვეულებრივ, ოჯახის ხელმძღვანელად მამაკაცი ითვლებოდა. მას ჰქონდა მთავარი ძალაუფლება ქონებაზე, სამუშაოზე, ქორწინებაზე და თავისი შვილების მომავალზე. ქალებსაც ჰქონდათ გარკვეული უფლებები, განსაკუთრებით იმ ოჯახებში, რომლებსაც ქონება ჰქონდათ. მათ შეეძლოთ მემკვიდრეობის მიღება, მზითვის ქონა, მიწის ფლობა, ბიზნესის მართვა, სესხის გაცემა და სასამართლოში გამოსვლა. ზოგიერთი ქალი მსახურობდა ტაძრებში როგორც ქურუმი. ზოგიერთი მათგანი მდიდარი ოჯახიდან იყო და ჰყავდა საკუთარი მიწა, სახლი, მუშები და ბიზნესი. თუმცა პოლიტიკის, სამხედრო და საჯარო ხელმძღვანელობის უმეტესობა კვლავ მამაკაცების კონტროლქვეშ რჩებოდა. ტაძრები მხოლოდ სალოცავი ადგილები არ იყო. ისინი ასევე დიდი ეკონომიკური ინსტიტუტები იყვნენ. მათ ჰქონდათ მიწები, პირუტყვი, საწყობები, სახელოსნოები და მუშები. ზოგი ტაძრის სესხსაც აძლევდა და იღებდა შესაწირავებს ხალხისგან. ამურაბის მმართველობის დროს ბაბილონმა გააერთიანა სასახლის, ტაძრის, არმიის, ვაჭრობისა და ორგანიზებული დამწერლობის ძალა. ყოფილი პატარა ქალაქი გახდა მესოპოტამიის უძლიერესი სამეფოს დედაქალაქი. მაგრამ ახალი იმპერია დიდად იყო დამოკიდებული ჰამურაბის უნარსა და ავტორიტეტზე. მისი გარდაცვალების შემდეგ მომდევნო მეფეები შეეჯახნენ აჯანყებებს, თავდასხმებს, ტერიტორიის დაკარგვას და მის მიერ აშენებული სამეფოს თანდათანობით დასუსტებას. ამურაბის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი მემკვიდრეობა არის კანონების კრებული, რომელიც ამოთვიფრულია დიდ ქვის მონუმენტზე. მასში შედის 200-ზე მეტი სამართლებრივი გადაწყვეტილება. მიწის, ბიზნესის, ვალის, შრომის, ოჯახის, ქუდობის შესახებ და სხვა დავები. მონუმენტის ზედა ნაწილში გამოსახულია ჰამურაბის შამაშის, მზისა და სამართლიანობის ღმერთის წინაშე. ეს გამოსახულება აჩვენებს, რომ მეფის ძალაუფლებას და კანონების აღსრულებას ღმერთების კურთხევა აქვს. ეს არ არის პირველი კანონთა კრებული მესოპოტამიაში. ჰამურაბის ეპოქამდე უფრო ძველი კანონებიც არსებობდა. თუმცა ეს ერთ-ერთი ყველაზე გრძელი და საუკეთესოდ შემონახული იურიდიული ტექსტია ძველი დროიდოიდან. ასევე სასჯელი ყველასთვის თანაბარი არ იყო. განაჩენი დამოკიდებული იყო დამნაშავისა და მსხვერპლის სოციალურ მდგომარეობაზე. ზოგok შემთხვევაში გამოიყენებოდა პრინციპი თვალი თვალის წილ, განსაკუთრებით მაშინ, როცა ორივე მხარის სტატუსი თანაბარი იყო. სხვა შემთხვევაში კი ჯარიმა ან ზიანის ანაზღაურება იყო დაწესებული. ასევე არსებობდა წესები ქვრივებისთვის, ობლებისთვის, გლეხებისთვის, მუშებისთვის და ვაამქონე ადამიანებისთვის. კანონების მიზანი იყო წესრიგის შენარჩუნება და მეფის ავტორიტეტის გაძლიერება მთელ სამეფოში. კანონების გარდა, დიდი ხნის განმავლობაში დაკავშირებული იყო სტატუსიც. ერთ საკამათო ისტორიაში საუბარია ეგრეთ წოდებულ ტაძრის პროსტიტუციაზე. ბერძენი ისტორიკოსი ჰეროდოტე წერდა, რომ თითოეული ბაბილონელი ქალი ვალდებული იყო ერთხელ მაინც ჰქონოდა სექსუალური კავშირი უცნობთან ერთ-ერთი ქალღმერთის ტაძარში. ამ ისტორიამ ხელი შეუწყო ბაბილონის როგორც ფუფუნებისა და ცოდვის ქალაქის იმიჯის ჩამოყალიბებას. არ არსებობს მკაფიო არქეოლოგიური ან წერილობითი მტკიცებულება, რომელიც ადასტურებს, რომ ბაბილონში ყველა ქალი მონაწილეობდა ორგანიზებულ ტაძრის პროსტიტუციაში. იყო ქალები, რომლებიც მსახურობდნენ იშთარისა და სხვა ღმერთების ტაძრებში მხვდლებად. თუმცა არ არის ნათელი შეიცავდა თუ არა მათი რიტუალები პირდაპირ სექსუალურ ქმედებებს. შესაძლოა, რომ ზოგიერთი ბერძენი მწერალი შეცდომით ან გადაჭარბებით აღიქვამდა ნაყოფიერებასთან, მუსიკასთან, ცეკვასთან და ღმერთების სიმბოლურ ქორწინებასთან დაკავშირებულ ცერემონიებს. თუმცა ეს ამბავი გავრცელდა სხვადასხვა ნაწარმოებში და ბაბილონის ცუდი რეპუტაციის ნაწილი გახდა შემდგომ ეპოქებში. ჰამურაბის გარდაცვალების შემდეგ, ძველი წელთაღრიცხვის 1750 წელს ისმა ვაჟმა, სამსოე ლუნამ, მემკვიდრეობით მიიღო უზარმაზარი სამეფო. თუმცა იმპერიის შენარჩუნება უფრო რთულია ვიდრე მისი დაპყრობა. სამხრეთ მესოპოტამიის რამდენიმე ქალაქი, მათ შორის ლარსა და ურუქი, აჯანყდა. ომებისა და აჯანყებების გამო ბაბილონს სამხრეთის დიდი ნაწილი დაეკარგა. ამავე დროს ჩრდილოეთში ასურეთი გაძლიერდა. ქანაწერებში ასევე ჩნდებიან კასაიტები, ჯგუფები, რომლებიც მესოპოტამიის აღმოსავლეთ მთებიდან მოდიოდნენ. თავდაპირველად ისინი ცნობილნი იყვნენ როგორც ჯარისკაცები, მუშები და მარბიელები. მოგვიანებით ისინი ბაბილონიაში დასახლდნენ და რეგიონის პოლიტიკაში უფრო აქტიურები გახდნენ. ბაბილონის პირველი დინასტიის ტერიტორია თანდათან მცირდებოდა. დაახლოებით 1595 წელიწადში ჩვენს ერამდე ჰიტიტების მეფე მურსილი პირველმა ქალაქზე იერიში მიიტანა. ჰიტიტები ანატოლიიდან მოდიოდნენ დიდი მიწა, რომელიც დღეს თურქეთის ნაწილია. ჰიტიტების ჯარმა სწრაფად შეუტია და გაჯარცვა ბაბილონი. დასრულდა ამორეველების მიერ დაწყებული დინასტიის მმართველობა, რომელსაც მაშინ მისი ბოლო მეფე სამსუდიტანა ხელმძღვანელობდა. ჰიტიტები ბაბილონში აღარ დარჩნენ. ისინი ანატოლიაში დაბრუნდნენ მას შემდეგ, რაც ნადარცვი წაიღეს, მათ მიერ დატოვებულმა მხარი მმართველობის არქონამ შესაძლებლობა მისცა კასიტებს ბაბილონიაზე კონტროლი დაემყარებინათ.
ქალაქის კულტურის მოსპობის ნაცვლად კასიტების მეფეებმა მიიღო აქადური ენა, ბაბილონელთა რელიგია და მმართველობის წესი. მათ ხელახლა ააშენეს ტაძრები და მხარი დაუჭირეს მარდუქის თაყვანისცემას. დროთა განმავლობაში კასიტებიც ბაბილონური კულტურის ნაწილად იქცნენ. მათი დინასტია ბაბილონიაში ყველაზე ხანგრძლივი იყო და 400 წელზე მეტ ხანს გაგრძელდა. ამ პერიოდში ბაბილონი ეგვიპტესთან, ხეთების იმპერიასთან, ასირიასა და სხვა დიდ სამეფოებთან ურთიერთობდა და ეგვიპტეში აღმოჩენილ წერილებში ბაბილონის მეფეები და ფარაონები ერთმანეთს დიდ მეფეებად თანასწორებად მოიხსენიებდნენ. ეს აჩვენებს, რომ ბრინჯაოს ხანაში ბაბილონი კვლავ მნიშვნელოვანი ძალა იყო. თუმცა ძველი წლების მე-13 საუკუნის ბოლოს ასურეთი ძლიერდებოდა. თუკულტი ნინურტა პირველის დროს ასურეთმა დაამარცხა კასიტთა მეფე კაშთილიაშ მეოთხემ და დროებით დაიპყრო ბაბილონი. კასიტთა დინასტიამ შეძლო აღდგენა, მაგრამ ვეღარ დაიბრუნა ძველი ძალა. ძვეწენტე 1155 წელს. ელამი ბაბილონიაში შეიჭრა. დამპყრობლებით წაიღეს სუზაში მრავალი საგანძური და წმინდა ქანდაკებები, მათ შორის მარდუკის ქანდაკება. აქ დასრულდა ასიტთა მმართველობა. მომდევნო საუკუნეებში ბაბილონში დინასტიები იცვლებოდნენ. იყო პერიოდები, როცა ქალაქი აღდგა, მაგრამ ხშირად ხდებოდა ადგილობრივი მმართველების დაპირისპირებაში. არამეველები, ქალდეველები, ელამელები და ასურელები. სვეტრე წატილები მერვე საუკუნისთვის ასურეთი გახდა რეგიონის უძლიერესი იმპერია. ტიგლათ-ფილესერ მესამემ ნელ-ნელა ბაბილონია თავის ძალაუფლებას დაუქვემდებარა. ძველი წელთაღრიცხვის 729 წელს მან თავად მიიღო ბაბილონის მეფის ტიტული. ბაბილონი კვლავ წმინდა ქალაქად დარჩა, მაგრამ მისი თავისუფლება უკვე შეზღუდული იყო. როდესაც ბაბილონელები აჯანყდებოდნენ, ასურეთი აგზავნიდა ჯარს კონტროლის დასაბრუნებლად. ყველაზე მძიმე სასჯელი ბაბილონს სენახერიბის დროს დაატყდა. რამდენიმე აჯანყების შემდეგ ასურეთის არმიამ სვეტეწეტებლი 699 წელს ბაბილონი დაიპყრო და გაანადგურა. შენობები დაანგრიეს, განძეული გაიტაცეს და ქალაქის დიდი ნაწილი დაანადგურეს. მესოპოტამიაში ბევრი ადამიანი განრისხდა და შეეშინდა სენახერიბის საქციელის გამო, რადგან ბაბილონი კვლავ წმინდა ცენტრად ითვლებოდა. ამიტომ მისი შვილი ესარხადონი ცდილობდა თალალაკთან ურთიერთობის მოგვარებას. ესარხადონმა ბაბილონი ხელახლა ააშენა და ტაძრები და მარდუკისადმი თაყვანისცემა აღადგინა. სანამ გარდაიცვლებოდა თავის შვილ აშურბანიპალს ასურეთის მეფედ დანიშნა. ხოლო მეორე შვილი შამაშ შუმშუმუკინი ბაბილონის მეფედ გაამეფა. თითქოს ორივე ძმა თანასწორი იყო, მაგრამ ასურეთი მაინც აკონტროლებდა ჯარს, ფულს და მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს. ამის გამო შამაშ შუმშუმუკინი, ძვეწეტელები 652 წელს ჩაუდგა აჯანყებას. მან დახმარებას სთხოვა ქალდეველებს, არამევლებს, არაბებს და ელამელებს, რათა ბაბილონის თავისუფლება დაებრუნებინა. ომი რამდენიმე წელი გაგრძელდა, მაგრამ აშურბანიპალის ჯარი უფრო ძლიერი იყო. სვეტენდეწე 658 წელს ბაბილონი კვლავ დაეცა ხანგრძლივი ალყის შემდეგ. ასურეთმა ქალაქსა და მის გარშემო ტერიტორიაზე პირდაპირი კონტროლი აღადგინა. მათ აირჩიეს მმართველები, რომლებიც იქ მართვის უფლებას მიიღებდნენ. თუმცა ასურეთის პატონობა დიდხანს აღარ გაგრძელდა. ძვეტრეტულიდი მე-7 საუკუნის მეორე ნახევარში დაიწყო დასუსტება იმპერიისა, რომელიც დიდი ხნის განმავლობაში აკონტროლებდა ახლო აღმოსავლეთს. ასურეთის დასუსტებამ ბაბილონს კვლავ მისცა აღდგენის შანსი და შექმნა იმპერია, რომელიც ყველა წინა იმპერიაზე უფრო სახელგანთქმული გახდა. ძველი წელთაღრიცხვის 626 წელს ქალდეველთა ლიდერმა ნაბოპოლასარმა უხელმძღვანელა აჯანყებას ასურეთის წინააღმდეგ. მან ასურელი ჯარისკაცები გააძევა და თავი მეფედ გამოაცხადა. აქედან დაიწყო ახალ ბაბილონური იმპერია. ნაბოპოლასარი მედებთან ალიანსში შევიდა. ეს იყო ძლიერი ჯგუფი თანამედროვე ირანის ტერიტორიიდან, მათ ერთდროულად შეუტიეს ასურეთს, ძვედაწიელ ცენტრეს 612 წელს. დაიცა ნინევია, ასურეთის იმპერიის დედაქალაქი. ძველი მტრის განადგურების შემდეგ ბაბილონი კვლავ მესოპოტამიის ყველაზე ძლიერი ძალა გახდა. ნაბოპოლასარის გარდაცვალების შემდეგ ძვედედემპისმედიან 605 წელს მის ადგილს მისი ვაჟი ნებუქადნეზარ მეორე დაიკავა. მისი მმართველობის დროს ახალ ბაბილონურმა იმპერიამ მიაღწია თავის უდიდეს ძალაუფლებას. ნებუქადნეზარმა გააფართოვა ბაბილონის კონტროლი ლევანტზე, რეგიონზე, რომელიც დღეს მოიცავს სირიას, ლიბანს, ისრაელს, პალესტინას და იორდანიას. ერთ-ერთი სამეფო, რომელიც მან დაიპყრო, იყო იუდას სამეფო, რომლის დედაქალაქიც იერუსალიმი იყო. ძვეწდადებებით 597 წელს იერუსალიმი დანებდა მას შემდეგ, რაც ბაბილონის ჯარმა ალყაში მოაქცია იგი. ნებუქადნეზარმა შეცვალა მეფემ და ბაბილონში წაიყვანა სამეფო ოჯახის რამდენიმე წევრი, ოფიციალური პირები, ჯარისკაცები, მღვდლები და გამოცდილი ხელოსნები. მან ახალ მეფედ სედეკია დანიშნა, თუმცა მოგვიანებით სედეკია აჯანყდა და ეგვიპტის დახმარების იმედი ჰქონდა. ბაბილონმა კვლავ ალყაში მოაქცია იერუსალიმი. ძველი წელთაღრიცხვის 587
ან 586 წელს. ხალხი დაეცა, ტაძარი და სასახლე დაიწვა, კედლები დაანგრიეს და კიდევ ბევრი მცხოვრები გადაასახლეს. ეს მოვლენა ებრაულ ტრადიციაში ბაბილონის თყვეობად არის ცნობილი. ამ მოვლენამ დიდი გავლენა მოახდინა მათ ისტორიაზე, რელიგიაზე და მათ როგორც ერის იდენტობაზე. ნებუქადნეცარი როცა აფართოებდა იმპერიას, მან თავად ბაბილონის ქალაქიც შეცვალა. მან ააშენა ტაძრები, სასახლეები, გზები, არხები და ძლიერი კედლები. ამ მასშტაბური პროგრამების წყალობით ბაბილონი გახდა ერთ-ერთი ყველაზე დიდი და მდიდრული ქალაქი ძველ მსოფლიოში. მის ერთ-ერთ ყველაზე ცნობილ შესასვლელად ითვლება იშთარის კარიბჭე. იგი დაფარული იყო კაშკაშა ლურჯი მოჭიქული აგურებით და მას ამშვენებდა ლომების, ხარისა და უცნაური დრაკონის გამოსახულებები. კარიბჭიდან გადიოდა საზეიმო გზა, რომელიც ქალაქის რელიგიურ ცენტრამდე მიდიოდა. იქვე მდებარეობდა ესაგილა, მარდუკის მთავარი ტაძარი. მის ახლოს იდგა ეტემენანკი, უზარმაზარი ზიქურათი, ანუ საფეხურებიანი ტაძარი. ბევრი მეცნიერი მას აკავშირებს ბაბილონის კოშკის შესახებ ლეგენდის წარმოშობასთან. თუმცა პირდაპირ მტკიცებულება არ არსებობს, რომ ეს მხოლოდ ერთი შენობა იყო, რომელსაც ლეგენდა ეხება. ნებუქადნეცარს ასევე უკავშირებენ ბაბილონის დაკიდებულ ბაღებს, რომელიც უძველესი მსოფლიოს 7 საოცრებაში შედიოდა. უფრო გვიანდელი ლეგენდის მიხედვით, მეფემ ბაღი თავისი ცოლისათვის ააშენა, რომელიც თავის სამშობლოს მწვანე მთებს ნატრობდა. თუმცა ჯერ კიდევ არ არსებობს მკაფიო არქეოლოგიური მტკიცებულება, რომ დაკიდებული ბაღები ბაბილონში მდებარეობდა. ასევე ნებუქადნეცარის დარჩენილ წარწერებში ამის ნათელი მოხსენიება არ ჩანს. ამიტომ ზოგიერთი მკვლევარი ეჭვობს, რომ შესაძლოა ნებუქადნეცართან არ იყოს დაკავშირებული. ბაღის წარმოშობის შესახებ არსებული ამბავი კვლავაც ერთ-ერთ უდიდეს საიდუმლოდ რჩება ძველი ბაბილონის შესახებ. ნებუქადნეცარმა ბაბილონში მმართველობა 4-10 წლეულზე მეთხანს გასტანა. მისი გარდაცვალება მოხდა ძვენთელი წევდე 562 წელს. მეფეები სწრაფად იცვლებოდნენ. სულ რამდენიმე წელიწადში სასახლეში გადატრიალებები და მკვლელობები მოხდა. ძველი წელთაღრიცხვის 546 წელს მეფე გახდა ნაბონიდუსი. ის პირდაპირ არ ეკუთვნოდა ნებუქადნეცარის ოჯახს. ნაბონიდუსი განსაკუთრებით ერთგული იყო სინისთვის, თვარის ღმერთისთვის და დიდ მხარდაჭერას უწევდა მის ტაძრებს. ნაბონიდუსი დიდი ხნის განმავლობაში ცხოვრობდა ტაიმაში, ოაზისში, ჩრდილოეთ არაბეთში. სანამ ის ბაბილონში არ იმყოფებოდა, მისი შვილი ბელშაცარი მართავდა სამეფოს ბევრ საქმეს. რადგან ნაბონიდუსი პირადად ვერ ასრულებდა მარდუქის მნიშვნელოვან რიტუალებს, მეფესა და ბაბილონის ზოგიერთ ძლიერ მღვდელს შორის დაძაბულობა გაღრმავდა. ამასობაში სპარსეთის იმპერია სწრაფად ფართოვდებოდა აღმოსავლეთით, კიროს დიდის ხელმძღვანელობით. კიროსმა უკვე დაიპყრო მედიადა და ლიდია, სანამ ბაბილონს მიადგებოდა. ძველი წელთაღრიცხვის 529 წელს სპარსელებმა ნაბონიდუსის ჯარი დაამარცხეს ოფისის მახლობლად. ამის შემდეგ კიროსის ჯარი ბაბილონში შევიდა, ისე რომ ქალაქში დიდი ბრძოლა არ გამართულა. ისტორია ევფრატის მდინარის გადამისამართების შესახებ მოგვიანო წყაროებიდან მოდის და თანამედროვე ჩანაწერებით მკაფიოდ არ დასტურდება. კიროსმა თავი წესრიგის დამბრუნებლად წარმოაჩინა. ის პატივს სცემდა ტაძრებს და მხარს უჭერდა ადგილობრივი ღმერთების თაყვანისცემას. ასევე დაბრუნდა რამდენიმე წმინდა ქანდაკება, რომელიც ნაბონიდმა ბაბილონში სხვა ქალაქებიდან ჩამოიტანა. თავის ოფიციალურ წარწერაში კიროსი აცხადებს, რომ მარდუკმა ის ლეგიტიმურ მეფედ მიიღო. ადგილობრივი ტრადიციებისადმი პატივისცემამ ხელი შეუწყო მის მიღებას ქალაქის მღვდლებისა და მოხელეების მხრიდან. ძველი წელთაღრიცხვის 529 წელს დასრულდა ახალი ბაბილონის იმპერია და ბაბილონი გახდა სპარსეთის იმპერიის ნაწილი. ბაბილონის მნიშვნელობა მაშინვე არ დაკარგულა. ბაბილონი კვლავაც მდიდარი სავაჭრო, ადმინისტრაციული, რელიგიური და საგანმანათლებლო ცენტრი იყო სპარსელთა მმართველობის ქვეშ. თუმცა იმპერიის მთავარი ძალაუფლების ცენტრი აქ აღარ იყო. წვეეთა სიგლებ წეთს 321 წელს ალექსანდრე მაკედონელმა დაამარცხა სპარსეთის მეფე დარიოს მესამე. ალექსანდრე მაკედონელი ბაბილონში თბილად მიიღეს და მან პატივისცა ადგილობრივ ტრადიციებს. მან დაგეგმა რამდენიმე ტაძრის აღდგენა და ქალაქის გადაქცევა თავისი ვრცელი იმპერიის მნიშვნელოვან ცენტრად. ალექსანდრეს დიდი გეგმები ვერ განხორციელდა. ძველთა წლის 323 წელს ის ბაბილონში გარდაიცვალა 32 წლის ასაკში. ამის შემდეგ ალექსანდრეს გენერლები მისი დაპყრობილი მიწებისთვის ერთმანეთს ეცილებოდნენ. ბაბილონი გადავიდა სელევკიდების იმპერიაში. თუმცა სელევკოს პირველმა დაარსა ახალი ქალაქი, სელევკია ტიგროსის მდინარეზე. ნელ-ნელა იქ გადავიდნენ ბაბილონის მოხელეები, ვაჭრები და მაცხოვრებლები. რამდენიმე ტაძარი კვლავაც გამოიყენებოდა მრავალი წლის განმავლობაში. ბაბილონელი მეცნიერთა ჯგუფი აგრძელებდა პლანეტების მოძრაობის აღრიცხვას. დაბნელებები, პროდუქციის ფასები და მნიშვნელოვანი მოვლენები. მაგრამ როცა ვაჭრობა და მთავრობა ახალ ქალაქებში გადავიდა, ბაბილონის მოსახლეობა ნელ-ნელა შემცირდა.
არხები, შენობები და ტაძრები მიტოვებული იქნა. ხალხმა ძველი აგურებიც კი აიღო სხვა შენობებისთვის გამოსაყენებლად. ბაბილონი ერთ დღეში არ გამქრალა. ის ნელ-ნელა დასუსტდა მრავალი საუკუნის განმავლობაში, სანამ საბოლოოდ ფართო ნანგრევებად იქცა. ნანგრევების ადგილად იქცა. თუმცა მისი სახელი საბოლოოდ არ გამქრალა. ბაბილონი შემორჩა თიხის ტაბულებზე, არქეოლოგიურ ნაშთებსა და სხვადასხვა რელიგიასა და კულტურაში მოთხრობილ ამბებში. ბაბილონი პატარა დასახლებად დაიწყო, შემდეგ ის მეფეების დედაქალაქი გახდა, დიდი ტაძრების სახლი, კანონებისა და ცოდნის ცენტრი და ძალაუფლების სიმბოლო. თუმცა მისი ისტორია ასევე გვიჩვენებს, რომ ყველაზე მდიდარი და ძლიერი ქალაქიც კი შეიძლება დასუსტეს, როცა ვაჭრობა სხვაგან გადაინაცვლებს. მთავრობა შეიცვალა და ძალაუფლების ახალი ცენტრები აღმოცენდა. მიუხედავად იმისა, რომ უძველესი ქალაქი გაქრა, ბაბილონის გავლენა დარჩა. მისი კანონები, ლიტერატურა, ასტრონომიული ჩანაწერები, მისი შენობები და ლეგენდები კვლავაც აყალიბებს ჩვენს წარმოდგენას მსოფლიოს უძველეს ცივილიზაციებზე.